ბატონო გია, დავიწყოთ ერთგვარი შესავალი გავაკეთეთ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით, უკვე შემდგარ კანონ პროექტთან, კანონთან დაკავშირებით, თუ როგორ ჩატარდება არჩევნები ამ წლის შემოდგომაზე, საპარლამენტო არჩევნები, თუმცა ძალიან საინტერესო პროცესები უძღოდა წინ, როგორც კონკრეტულად ამ მოსმენებს, ასევე ერთდროულად მიმდინარეობდა სხვადასხვა პროცესი. მთავარი იყო 8 მარტის შეთანხმება და შეთანხმება პოლიტპატიმრების საკითხთან დაკავშირებით. ერთ-ერთი იყო გიორგი რურუა და დღეს სწორედ აღნიშნული განხილვა მიმდინარეობდა აქციის ფონზე, რომ გაითავისუფლებინათ გიორგი რურუა. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ პროცესებს, რაც უძღოდა წინ, როგორც მოსმენებს საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ, ასევე თანადროულ მოვლენებსაც? А мне არ ვიცი რამდენი მაქვს დრო თქვენთან სასაუბროთ, ამიტომ პასუხი ალბათ უფრო ისეთი გრძელი პასუხის თქვენი კითხვა უფრო გრძელი პასუხის ღირსია, მე შევესები რა შემეძლება მოკლედ ვუპასუხო. ალბათ რაც უნდა თავიდანვე რაც უნდა აღნიშნო, ჩემთვის ისევე როგორც ალბათ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მაინც აი გამოცანად რჩება, რა საჭირო იყო აი ეს დაკარგული ერთი წელი, რაც ჩვენ როგორც სახელმწიფომ, როგორც საზოგადოებამ დავკარგეთ აი ამ რაღაც ძიძგილაობაში, რომელმაც ნუ საბოლოო ჯამში მოგვიტანა მაინც ის შედეგი, რომელიც შეიძლებოდა ერთი წლით ადრე თუნდაც დამდგარიყო. ხო, ეს ჩვენ ეს ყველაფერი ჩვენ დაგვიჯდა საერთაშორისო რეპუტაციის ხარჯზე, დაგვიჯდა ძალიან არასასურველი პოლარიზაცია გადავიხადეთ ამის ფასად. შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი მომხდარიყო ერთი წლის წინ, შესაძლებელი იყო რომ არ გაგვეწყვილებინა, არ მოგვეტყუებინა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ის მიცემული პირობა, რომელიც ხელისუფლებამ გასცა წინა წლის ივნისში, ეს არ უნდა წაეღო ნოემბერში უკან და ეს ერთი წელი კი არ უნდა დაგვეკარგა, არამედ უნდა მოგვეგო, უნდა დაგვეხარჯა იმაში, რომ გაგვემტკიცებინა დემოკრატია, გაგვემტკიცებინა სახელმწიფო ინსტიტუტები და ის ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, როგორც თქვა, საგარეო კუთხით, ასევე ქვეყნის შიგნით სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, აი მათ მოსაგვარებლად უნდა დახარჯულიყო ეს დრო და ეს ძალისხმევა. ახლა რა შედეგიც მივიღეთ, ახლა თქვენ ნახეთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გულოცავენ, მე მგონი ახლა თუ არ ჩავთვლით რაღაც მარგინალურ, არ ვიცი, პოლიტიკურ ჯგუფებს, სხვა ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც ჩართული იყო უშუალოდ ამ პროცესში, მოლაპარაკებების პროცესში, ან ვთქვა, შეიძლება პირდაპირ არ იყო ჩართული, მაგრამ ზოგადად ჩართული იყო პოლიტიკურ პროცესებში, ამ შედეგის მისაღწევად ყველანი ერთმად მიესალმებიან, ცხადია იმ შედეგს, რომელიც დადგა. ანუ ისე უცნაურად კი გამოვიდა, რომ პრობლემა, რომელიც შექმნა მართველმა პარტიამ, თვითონ მართველმა პარტიამ დაამარცხა, მართლა გაურკვეველი იყო დღეს რაზე იმობდნენ, საკუთარ თავზე გამარჯვებას, იმიტომ რომ ამის გაკეთება მანამდეც შეიძლებოდა. ის არის, ხო, ეხლა როგორ ვთქვა, უცნაურად ჩანს, ხო, რომ დღეს არ ყავდა არც ერთი აჯანყებული მაჟორიტარი დეპუტატი მართველი პარტიიდან, მაშინ როდესაც აი ერთ წელიწადზე ნაკლები დროის წინ ეს იგი უცნაური სპექტაკლი დაიდგა რაღაცა ფსევდო აჯანყების სახით, რომელიც რა თქმა უნდა არ ჭამა არც ქართულმა საზოგადოებამ და არ ჭამა რა თქმა უნდა არ ჭამეს არ ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა. შედეგი არის რასაკვირველია ძალიან დიდი საერთაშორისო
წნეხის შემდეგ არის რა თქმა უნდა ჩვენი როგორც სამოქალაქო საზოგადოების ძალისხმევა და რა თქმა უნდა არის პოლიტიკური პარტიების ძალისხმევა. სხვა შემთხვევაში საერთაშორისო წნეხმა სამოქალაქო საზოგადოებამ განსაკუთრებით აი ჩვენმა ახალგაზრდებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა და რასაკვირველია არ უკარგა ვარც საბოლოო ჯამში მარშალმა პარტიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება და არც რა თქმა უნდა არც მათ არ უკარგა ამ ყველაფერს, თუმცა აქვე ამბობ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პრობლემა იყო მათ მიერ შექმნილი, ამ ეს პრობლემა საერთოდ შეიძლებოდა რომ არ ყოფილიყო, რომ არა აი მათი ეს რაღაც ძალიან დღევანდელი გადმოსახედიდან ძალიან ბატონოგი აი ამ პროცესებში ის შედეგი რაც მივიღეთ რეალურად რამდენად საპირწონეა 8 მარტის შეთანხმების და ასევე თქვენ ახსენეთ ოპოზიციას, ოპოზიციური პარტიების პოზიციონირება აი ამ პროცესში რა იყო მათი განცხადებები, მათი ქმედებები იყო თუ არა ადეკვატური ამ პროცესების, აი უკვე ოპოზიციური ფლანგის ერთგვარი პროცესების შეფასება გვინდა თქვენი კუთხით, რამდენად ჰქონდათ მათ ადეკვატური რეაქციები. იცით რა, მე ახლა მაშინ ძალიან შორიდან უნდა დავიწყოთ, ხო, ოპოზიციური პარტიები, მათი ნაწილი გუშინ საერთოდ, ანუ ცოტა ხნის წინ ხელისუფლებაში იმყოფებოდა და ანუ მათაც შეეძლოთ რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადაეყვანათ სახელმწიფო, ხო? ნუ ახლა ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ რაღაც ნაწილი ამ ოპოზიციური პარტიების ერთი პერიოდი წინააღმდეგი იყო პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის. ნუ მერე მისი მხურვალე მხარდამჭერი აღმოჩნდა, ხო, ძალიან ცოტა ოპოზიციური პარტია მახსენდება, ვინც აი თანმიმდევრული იყო თავის განცხადებებში, ხო, ანუ მე არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ მხოლოდ რაღაც ერთი ხელისუფლების მიმართ ვისვრი კრიტიკას და მავიწყდება, ვთქვათ, ის ხანდახან შეცდომები, რომელიც ოპოზიციურ პარტიებს დაუშვიათ, ხო, ანუ ზოგადად ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ხასიათდება ასეთი ბუნების არის, რომ ვითარების მიხედვით ხდება ხოლმე, ესე იგი, პოზიციების ცვალებადობა, ხო, მაგრამ მე აღნიშნე, რომ იმ პროცესში, რომელიც, ну, იყო ჩიხური სიტუაცია ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, რომლებსაც ხანდახან მართლა ისე ჩანს ხოლმე, რომ ჩვენზე მეტად ასუხებთ ხოლმე ჩვენი სახელმწიფოს ბედი და მომავალი, მათი შუამავლობით შედგა ეს შეთანხმება. მე ვფიქრობ, რომ ამ შეთანხმებაში ძალიან კონსტრუქციული იყო ოპოზიციური სპექტრი, მგონია, რომ აი ეს ნაწილი პარტიის საკმაოდ კარგად ითამაშეს და ნუ საბოლოო ჯამში აი ჩამოთვლილი ფაქტორები, ბევრი ფაქტორი იყო ერთად, ამ ყველაფერს თუ ერთად მოვიყვანთ რაღაც კომბინაციაში, ამან ყველაფერმა საბოლოო ჯამში მივიყვანა იმ შედეგებამდე, რაც დადგა, ხო, ანუ ყველაზე ახლოს პროპორციულთან, ხო, ანუ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე მგონი მithkvams თქვენს ეთერშიც, რომ პროპორციული სისტემა ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ უბრალოდ დავაბალანსოთ ჩვენი პოლიტიკური სისტემა, თორე ხა თავისთავად პროპორციული საარჩევნო სისტემის დიდი მეხოტბეები შეიძლება არც ერთი არ იყოს, მაგრამ ეს არის ის გამოსავალი, რომელიც ნამდვილად ჭირდება ჩვენს პოლიტიკურ სისტემას იმისთვის, რომ ის მოვიდეს ერთხელ და საბოლოო წონასწორობაში, იმისთვის, რომ ჩვენ მოახერხო და ეს ჩვენი დემოკრატია განმტკიცო, დავასრულო დემოკრატიის კონსოლიდაციის ბატონო გი არაერთხელ აღნიშნეთ, რომელიც შემდეგ დაგვეხმარება სხვა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მიზნების მისაღწევად. დიახ, არაერთხელ აღნიშნეთ საერთაშორისო და სტრატეგიული პარტნიორობის მონაწილეობა ამ შეთანხმების მიღწევის დროს და ასევე ძალიან საყურადღებო გამოხმაურებები მოყვა გერმანიის ელჩის განცხადებას, კონკრეტულად 8
მამარტის შეთანხმებასთან დაკავშირებით, როგორც ოპოზიციისგან, ასევე მთავრობის წარმომადგენლებისგანაც და დღეს უკვე ევროკავშირის საქართველოში გამოეხმაურა ამ განცხადებებს და დაგმო ის თავდასხმა, რაც სხვადასხვა პოლიტიკური აქტორების მხრიდან თუ მედია საშუალებების მხრიდან გაკეთდა. ეს ამბავიც რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა და რამ გამოიწვია ასეთი აზრთა სხვადასხვაობა? კი ბატონო, ანუ მოდი დავიწყებ, ანუ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შართულობა იყო მნიშვნელოვანი, შეიძლება გადამწყვეტიც, ახლა არც იმის თქმა არ მომერიდება, რომ ნუ პრინციპში ჩამოთვლილი ფაქტორების გარდა არსებობდა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვაჭრობა, რომელიც იყო ბატონ ივანიშვილსა და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს შორის. ხო, ნუ ბატონმა ივანიშვილმა დაანახა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, რომ ის არის აქ მოთამაშე და ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც დაანახეს მას, რომ ისინიც არიან მოთამაშეები და ის მარტო არ არის სათამაშო მოედანზე და ეს არ არის სამხრივი მოძრაობა, ეს ორმხრივი მოძრაობაა. ხო, ახლა რაც შეეხება გერმანიის ელსთან დაკავშირებულ თემას, ეს როგორ ვიცით, ეს ძალიან დელიკატური თემაა. მე ვისურვებდი, რომ ეს თემა საერთოდ არ ყოფილიყო, მე ვისურვებდი, რომ საერთოდ არ ქონოდა ამაზე, საერთოდ არ ყოფილიყო ქვეყანაში ამაზე საუბარი და არ ყოფილიყო თქვათ ის გაცვლა, გამოცვლა მოსაზრებების თუ განცხადებების, რომელსაც ჰქონდა ადგილი. თემა არის ძალიან დელიკატური, საქმე ეხება ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოს ელჩს. გერმანია იყო ის სახელმწიფო, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა 1918 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადებაში. ის რომ პირველი რესპუბლიკა შეიქმნა 1918 წელს, აქ გერმანიის როლი იყო და იყო ძალიან მნიშვნელოვანი. 1991 წლიდან, ალბათ უფრო 92 წლიდან, მას შემდეგ რაც საქართველოს დამოუკიდებლობის საერთაშორისო აღიარება მოხდა, გერმანია ყოველთვის იყო ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირე. უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დახმარება, რომელიც გერმანიას აქვს გაწეული საქართველოსთვის, არის იმდენივე და ძალიან ხშირ შემთხვევაში აღემატება სხვა საერთაშორისო პარტნიორების დახმარებას. 4 გერმანული ფონდი ფუნქციონირებს საქართველოში. საქართველო შეიძლება ერთადერთი ქვეყანა არის, სადაც გერმანულ ფონდებს ასეთი, ასე იგი, ფუნქციონირების ასეთი თავისუფალი და ფართო სიურცე აქვს. გერმანია არის ის სახელმწიფო, რომელიც განსაკუთრებით ბრექზიტის შემდეგ, მას შემდეგ რაც ჩვენ ასე ვთქვათ დავკარგეთ ბრიტანეთი ევროპის კავშირში, როგორც ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი მოკავშირე, იქ რჩება ორი ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო, გერმანია და საფრანგეთი. და უბრალოდ გავიხსენებდი, რომ გერმანია არის ის ქვეყანა, რომელიც აღმოსავლეთით იყურება, საფრანგეთი უფრო სამხრეთ სამეზობლოს აქცევს ყურადღებას. ამას თავისი მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა, და ეხლა არ გვაგზრო ამაზე სასაუბროდ. გერმანია 1 ივლისიდან ევროპის კავშირის საბჭოს როტაციული თავმჯდომარე ხდება და ამ თავმჯდომარეობის პერიოდში კეთდება აქცენტები, რომ აღმოსავლურ პარტნიორობას და აღმოსავლურ სამეზობლოს ისინი დაუთმობენ უფრო მეტ ყურადღებას. შეგახსენებთ, რომ დაახლოებით 2 წლის წინ თუ 3 წლის წინ იყო გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ასევე ძალიან საინტერესო განცხადება. ჩვენ რაღაცნაირად, ესე იგი, ბრუნდებით გერმანიის რადარზე, რომელი წელი იყო, თუ სწორად მახსოვს, 2017 წელი, როდესაც საქართველოში ვიზე იმედ გერმანული დასახლებების 200 წლისთავი, ჩვენ ვიყავით ფრანკფურტში გამოფენაზე და რაღაცნაირად საქართველოს მიმართაც გერმანელების, გერმანიის, ბერლინის აღქმა იცვლება და აი ამ პრეისტორიიდან გამომდინარე, აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, გერმანიის ელჩს, საქართველოს ელჩს, ორივე სახელმწიფოს ელჩებს, ორივე სახელმწიფოს დიპლომატებს მართებთ, რომ თავიანთ განცხადებებში, თავიანთ
დავიანთი მოსაზრებების გამოთქმაში იყვნენ აი ახსავსე აი სრული პასუხისგებლობი და იმის გაცნობიერებით აი რაც აქამდე ჩამოთვალე და ალბათ კიდევ მეტის თქმა შეიძლება ბატონო გიარ ძალიან ურთიერთობებზე ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობის ჩვენ საწუხოთ მეტი დრო არ გვაქვს გვინდა დაレგის საკითხების მიმოხილვა თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ მადლობა რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენი გაცემის სტუმარი მადლობა მოწვევისთვის